ბიჭიკო, რა შვები აბა? აი, მშვენივრად დავალაგე რაღაცები ბატონო ამირან, მზად ვარ. ძალიან კარგი. ეხლა მომისმინე, დღეს პირველი სმენა 24 საათი უნდა იყო აქ, ხო იცი? ხო, ცოტა ნერვიულობ, მაგრამ არ ვიცი რაღაცა. მომისმინე, გოგოებს აირდი 1000 გზააბნეული გოგო დადის და განსაკუთრებით კრიმპოლის გოგოებს. ეგენი ცოტა გიჟები არიან. გიჟები რატო? ხო, იმიტომ რომ შენ წინ ვინც იყო ის მოიტაცეს. არა, ეხლა მე ჩემი მოტაცება ცოტა გაუჭირდებათ, არა, არ ინერვიულოთ მაგაზე. არა, მასედაც ნუ შეხედავ კრიმპოლის გოგოებს, იმიტომ რომ შენ წინ ვინც იყო 180 კილო იყო ის და მოიტაცეს, ბარიატრია გაუკეთეს და კისდის ოთხ შვილს ეხლა. ასე რომ ცოტა სანერვიულო გაქვს. ხო, რა ვქნა, შედარებით გამომწვევად არ ჩამიცვამს დღეს და არა ვიცი. ხო, მაინც და მაინც ეხლა ცოტა ეს ღილი შეიხსენი და ისე იყავ. ნუ შეიფუთნები რა. ხო, აი ეს ხო, იცი გოგოებს მოწონთ რა. ხო, ახლა მთლად ეხა, მაგრაც. ხო. კაი, მომისმინე ეხლა მე ენერგეტიკულებზე გავდივარ. დავამატებ და ყურადღებით იყავ. კი, ყველაფერი იმედი მაქვს. კი, არ ინერვიულოთ ბატონო ამირან. ხო. გამარჯობა. გამარჯობა. რა გნებავთ? გუშინ რო კაპუჩინო გამიკეთე, ის მინდა ისეთი 16. 16? ანუ ვამცირებთ დოზას დღეს. კარგით, ეხლავე. და ზემოდან მაგ ყავაზე რო გული დამიხატე, თირკმლის ფორმა რო ქონდა, ეგეც გამიკეთე. ხო, ხატვა არ არის ჩემი ძლიერი მხარე, არ მეხერხება და. მე მეხერხება ხატვა. შენ ოღონდ გაშიშვლდი და დაგხატავ. ბატონო? არაფერი ყავა თქო. ხო, აი, ინებეთ ეს ერთი და იმ დანარჩენ 15-საც მოგართმევთ. კარგი, მადლობა. ბიჭო, წაართვი ეგ ლიბრეთი ბარათი და ტენე ეგრევე შკოდაში რას ალაპარაკებ მაგ ახوارბებოს თო? რა არის ეხლა გინდა რომ გამაჭედინო? ვაი, ჩემი ფაფუკი, ჩემი ლამაზი და ჩემი ცხოვრება თო? რა შვები, როგორ ხარ? აჰა, კარგად. რა გნებავთ დღეს რას მირთმევთ? ყავა თუ ჩაი? ვაფშე არაფერი არ მნებავს შენი თავის გარდა და შეგიძლია რომ ეგ სიკეთე გამიკეთო? ჩემო ლამა. კარგი იუმორის გრძნობა გაქვთ. კიდე გამიღიმე ერთი გთხოვ რა. მე ვაფშე რო იცოდე ყველაფერი კაი მაქვს. ტანი ფეხი და ვაფშე მაგარი ნაშა ვარ და ამ საღამოს რას აკეთებ? ეს ამ საღამოს ლატე კაპუჩინო ამერიკანო, ნუ რასაც კლიენტები არა, ეგ არ მიგულისხმია. ზოგადად სამსახურის მერე რას აკეთებ თქო? სამსახურის მერე ავტობუსს დაველოდები და სახლში წავალ. არანაირი ავტობუსი მე მოგაკითხავ, ჩემი მანქანით ავტობუსის ზოლში ავტობუსი სწრაფად რა და მიგიყვან სადაც საჭიროა. არა, არ შეწუხდეთ, არ მინდა რომ შეწუხდეთ რა. არა, რა შეწუხებაა, პირიქით, ბოლოს და ბოლოს ჩემი შვილების მამა შეიძლება გახდე და შეწუხება მერე იქნება ნაბილი ბავშვებისგენ. ბოდიში რა, მირეკა, კიდე ჩამიცინე რა ეგრე რა. არა, ეს მაგრამ მე ვასები. ალო. ხო, ბიჭო, საქმეზე ვარ გამოსული ეს დედა ნატირები და მაგ ახوارბებოს მოუგვარე რა, ტენე რა ეგრევე რა შკოდაში. აი, ეს დავლიე უკვე და აი, ნებეთ. ეს მეორე. მადლობა. დანარჩენი 14-იც მზადდება. ისე თქვენ ბოდიში, ყავაზე რამე ტკბილს ხო არ მიაყოლებთ? შემიძლია აქ? აუ, შენ ხარ ტკბილი და მოვალ და შეგახრამუნე. ბატონო? რა ბრძანეთ? არაფერი, ორი შოკოლადი მომეცით თქო. ორი შოკოლადი, ერთი წამით. აი, აიღეთ. ერთი შენი იყოს. არა, არა, რას ბრძანებთ? ეხლა ვერ გამოგართმევთ, არა, არა. რატო არ მოგწონვარ? არა, უბრალოდ კალორიულ დეფიციტზე ვარ და თორე რას ბრძანებთ? დასაწონი რა გაქვთ? მშვენიერი ცოტა ისეთი თუნთულა გოგო ბრძანდებით. თუნთულა? ბარიატრიას გავიკეთებ. არა, იცით, ბარიატრიას არ გირჩევთ. მე გავიკეთე და აზრი. არაფერი. არა, მაშინ არ გავიკეთებ. როგორც გნებავთ, თქვენ თუ გნებავთ გაიკეთეთ. არა, არ გავიკეთებ. ხო, კარგით, აი ეს კაი, გიო, აქ ვარ. მადლობა. მე აქ ვარ. მადლობა. ხო და ეგრე ბიჭო, წრიპასაბლატაო სად არის ჩემი? ვაუ, გიუშას ვახლავარ. გამარჯობა. აუ ნახე გიუშ, შენ ძმობას ფიცავარ, პროსტო შეხედე რა BMW დავითრიე, იმენა დღეს დაუდგე აბარც და იმენა ჩავხადე რა. გინდა გაგაკატაო? არა, აბა ეხა მუშაობ ფიზიკურად არ შემიძლია. ვა ხო. რას მიირთმევთ აქ? მოიცა ერთი წუთი რა. არ გინდა რომ დღეს საღამოს ზღვაზე ავგაზოთ, ან ტბაზე გავისეირნოთ, ლისზე, კუს ტბაზე, ან ვაფშე წოდორეთში გავგაზოთ მარტო მე და შენ. წოდორეთში რა გვინდა? მე მინდა. თქვი რა, ანუ წოდორეთში რა ვერ მივხვდი რა გინდათ წოდორეთში. ბიჭო, მევასება რა, ის ცოტა რო გრილა ხო ხვდები რო ქცივა და თან რაღაცა ბუხარი და ცოტა დალევა და ხუაზე ხარ და და რა? და და ვერ მივხვდი. კაი, ხო მიდი ერთი ლატე გამიკეთე რა. ვახ, ჩემი რა მიუხვედრელები არიან ეს კაცები თო. ვახ, ბიჭო. ერთი ყავა კიდე გამიკეთე. აა ბატონო, ეს თქვენ ხო, ეს გამომართვე. ბოდიში, მაგრამ აქ რო ვდგავარ ვერ ხედავ? ხო და მე რო ერთი ყავა მინდა რა ვქნათ? მაშინ მე ორი ყავა გამიკეთე რა. ერთი ჩემთვის და ერთი შენთვის, გიუშ. <laughs> მაშინ მე სამი ყავა გამიკეთე, ერთი ჩემთვის, ერთი გიოსთვის და ერთს მერე დავლევ. მაშინ მე ოთხი ყავა გამიკეთე, ერთი ჩემთვის, ერთი შენთვის და ორს მერე დავლევ. მაშინ მე ხუთი ყავა გამიკეთე, ერთი ჩემთვის, ერთი შენთვის და სამს მერე დავლევ. მაშინ მე ექვსი ყავა გამიკეთე, ერთი ჩემთვის, ერთი შენთვის და ოთხს მერე დავლევ. მაშინ მე შვიდი ყავა გამიკეთე, ერთი ჩემთვის, ერთი შენთვის და მერე ხუთს დავლევ. ხო და დალიე. მოიცა, შენ რვა აღარ გინდა? არა, შვიდი ყავა ხო გინდა? ხო და გაუკეთე და დალიე. არ დალევ და თავზე გადაგასხავ გოგო, გაიგე? ვის აშინებ გოგო? მიწაში ამოთხრილი 50 მაქვს კაპუჩინო დალეული და გიოს გულისთვის შვიდ ჭიქას ვერ დავლე? ხო და დალიე. ხო და დავლევ გიოს გულისთვის რაღაცა პატარა სიამოვნა, გაიგე? ხო, გააჩუმე. რა გინდა აქ ყავას რატო სვამ? წამოდი რა სახლში გოგო, ყავის მეტი რა გვაქვს? მომე რა. რამდენი აპარატი ვიყიდე ყავის, რა ვიცი, ის ყავის საფქვავიც მაქვს. წამოდი რა გეხვეწები სახლში დალიე ყავა აქ რა გინდა? გიუშ, პრასტი რა ერთი წუთი რა. შენ ბიჭო ხო არ უბერავ ვერ გავიგე რას დამადექი აქ, ან რა თმინდა ეს 337 შენი ნარეკი რა ხდება ვერ ვისუნთქო უშენოდ? კაი გოგო, ხალხია გულს ნუ მტკენ, ხალხთან რა მოგივიდა? აბა შენ რა შეგიძლია ბიჭო? შენ კაცი ხარ ბიჭო? კაი გოგო, რა მოგივიდა, წამოდი სახლში. კაი გოგო. გეხვეწ. მა ბიჭო, ჯერ რას მესწერვები ე? ან რა თვალებით მიყვებ დროზე ნახე ხა სახლში და ბავშვებს მიხედე, გაიგე? სიცხვირია გოგო, როგორ ბავშვებს მიხედე მეთქი ბიჭო. მე კაცი არ ვიყო ის ბავშვები საერთოდ თუ განახო შენ. რა? საერთოდ არ განახებ ბავშვებს. რა მითხარი შეიახვარო კაცო? შენ არ მანახებ მე ბავშვებს? შენ ბიჭო სოფლიდან ჩამოგათრიე, კაცად გაქციე, ქმრად მოგიყვანე და ბავშვებს შენ არ მანახებ მე ბიჭო? განახებ გოგო, დამშვიდდი, კაი, წამოდი. ხო და დროზე ეხა დაახვია სახლში და საჭმელი გააკეთა დროზე. საჭმელი გავაკეთე უკვე. რა საჭმელი გააკეთე? რას გავს ჩიჟიბიჟი? ფუ შენი კაცობა, ფუ ჩემი როგორ მეზიზღე, რა ჩიჟიბიჟის მჭამელი ვინ არის? გოგო, მარტო პამიდორი და კვერცხი მოვიტანე და რა გამეკეთებინა, აბა სხვა ვერ გავიგე. აუ, გიუშ, პრასი რა, შენ ბიჭო დავაი მეთქი დაახვიე ეხა სახლში, ხო გითხრა რამდენჯერ მომეორებინე ბიჭო. გოგო, ბავშვები დედას ითხოვენ, გეხვეწები მართლა წამოდი, ცოდვები არიან. გიუშ, მალე მოვალ რა, ჩემო ლამაზო, რა შენ არ მოიყინო ორი ლატე რა. რა შემო ლამაზო, გოგო, წამოდი ხო არ უბერავ, გითხარი რომ სახლში დროზე ბავშვებს მიხედეთ ხო, ე. გამომართვი ესენი. და კიდე რამდენი დამრჩა? რა ხდება აქ ვერ გავიგე? რა ამბავია აქ რა, რატო დგახარ აქ? რა ხდება? მალავთ? რას მალავთ? რას მალავთ? ფაქტად ჯიბეები, ჯიბეები. არა მაქვს ჯიბეები. ჯიბეები დროზე რას მალავთ, თო? ვა, რა არის, რა არის? არ მოატრიალა, კაი თეძოა, კაია, რა? ვა, ორი ფაქტი, არა, რა ფაქტი? დროზე ეხლა წინი არ ეხლა არ მინდა აქ ზედმეტები. დროზე ეხლა წავიდა ეხლა ურევს აქ ტვინს. რა შვები შენ? ეს კლიენტი გამიქციეთ. როგორ ხარ? ვინმე ხო არ გაწუხებს? არა. რამე ისეთი ხო არ მოგენატრე? არა. ეს რას აკეთებს სამსახურის მერე? აუ მე ხა ეს ანუ უხერხული არის ეს. ბიჭო, უხერხული არის სამსახურის მერე ზღვაზე რო აგიყვან თბილისის ზღვაზე და იქ ხედზე ლუყებს რო დაგიჩქმიტავ და რაღაცა მთვარის შუქი და ხო ხდები. კამერებია რა. როგორ ხარ აბა? არ თქვა რომ ეს არაფერი ბატონო ამირან მუშაობ. ვო. ეს ვინ არის თო? რა ხდება? რა არის? მოდი აქ, კაია, კაია. რა არის, რა არის? ფაქს მალავთ ბიჭო? ფაქს მალავ? მოდი, ხელები ზევით ბიჭო, რა ხდება? რა არის ბიჭო, კაია. ვა, მოდი აქ, ერთი წუთი. ერთი წამი, რა ხდება ბიჭო? ამოიღე ჯიბეები. რა ესე გაჩხრეკვის უფლება არა გაქვს ერთი წამი რა. რა ხდება? რა ამბავია? უფრო მეპატრონე ვარ ამის, რა ქვია, დრაივის. ვისი მეპატრონე ხარ? დრაივის. მერე ბიჭო არ გინდა რომ ზევიდან ერთი დრაივი კიდე რო დაიმატო, რომ ყურადღება მოგაქციო ზევიდან? რა ხდება? აიწიე ზევიდან ჯიბეები. ერთი წამი უფლება არა გაქვს ეგრე. მოდი ეხლა კაცო, მე ვიცი რისი უფლება გვაქვს დროზე ეხლა ხელები და ზედმეტი ეხლა მიდი. მიდი ეხლა ხო ვაუ რა კარგი მიდი ბიჭო წინი არ ეხლა დროზე დო. ვა, ფაქტი. აბა ისე ლოყებს დაგიჩქმეტო. აუ, ერთი ბარიატრია უნდა გავიკეთო კიდე რა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.